ხალხობ. აბაშაში ვარ იუსტიციის სახლში ვარ აბაშაში. Da, მოკლედ მე დეიდა ბიძია, დეიდა შვილი, ჩემი ძმა წამოვედით დეიდას მანქანით. Ну, ხო რა. Ხო და მოვედით პირველი იუსტიციის სახლში და ეხლა ну, აქ რეები უნდა დავფარო, არ ვიცი. Ну, ყოველ შემთხვევაში პირად ნომერს დავფარავ და მოიცა ესე და ესე. Მომივიდა ხალხო პირადობა და შეხედეთ პროსტა ფოტოს. Ფოტოში შეხედეთ. Всё, კომპლექსი გამეწყო ჩემი სხეულის. Გადაობ ხალხო. ესე. Იქ ფოტოზე კარგად თუ დააკვირდებით, არ ვიცი ჩანს თუ არა. Სახეზე მაქვს ნაკაწრი. ეხლა უკვე გამქრალია, მაგრამ ფოტო რო გადავიდე, მაშინ მქონდა ნაკაწრი სახეზე. Და ვადა აქვს 2026 წლამდე. შესულები არიან. მოვედი, გუშინ დავიბანე ბალზამით თმა და ხელს რო შევაცურებთ, მაშინ კაი დარბილებული კია, მაგრამ მაინც აჩეჩილი და გაბურძგნული ჩანს. ეხა ვიღინე, ეხა გაჩვენებთ რა ვიყიდე ღმერთმა იცის რამდენადაც, ზუსტად არ ვიცი რამდენადაც. ხო, ლარიანებში კაი რაღაცები იყიდე, რაც ოჯახში აუცილებლად საჭიროა და რაც არ მქონდა. მართლა კაი, ნუ ეს ნათურა ვიყიდე, იმიტომ რომ იქით კალიდორში არ არის შუქი და თეთრი ნათურა ვიყიდე. Sarke რომელიც არ გქონდა. Კაი, დიდი sarke ვიყიდე. Sarke. Makrateli. Makrateli. დიდი makrateli გქონდა, მაგრამ ნუ დავკარგე და ეს პატარა ვიყიდე რა. ფურცლის საჭრელას გამომადგება. Savarcxelits არ მქონდა და ეს ჩვეულებრივი ვიყიდე. Ის სხვანაირები როა, არ მომეწონა არც ერთი ცუდები იყო რა და ეს ვიყიდე. Და რაც თავარია, რაღიზა არ ვიცი, ну, 6 კი აწერია, მაგრამ 6 ლარი მაგდენი არ ეღირებოდა, იმიტომ რომ მოკლედ ის ვიყიდე, რა ქვია. პერგამენტის ქაღალდი ქვია, თუ არ ვწდები ამას. დედაჩემმა გამომიგზავნა აიხნის წინ იტალიიდან რაღაცეები რო გამოაგზავნა ტანსაცმელი იქიდო პერგამენტის ქაღალდიც, ოღონდ ის უფრო თეთრი ფერის იყო და კალკა როა, კიდე კალკა ხორც რო წვავენ. კალკა კი მაქვს, კალკა არ მიხმარია დიდაც და ეს ისე კარგად გამოვიყენე ყველაფერზე, ნუ ტორტის ფირფიტებზე, ნამცხვრის, ნუ ტაფაზე, ჟარონაზე, რასაც ვაკეთებდი, ყველაფერზე ამას ვაფენდი და ეხა არ ვიცი რატო გავხსენი. ყველაფერზე ამას ვაფენდი და კარგად ვიყენებდი. ოჰ, კაი ბლომად. ნახეთ. კაი ბლომად არის. ოჰ, ეს რამდენ ხანს მეყოფა, იცით? ძალიან დიდ ხანს მეყოფა. კაია რომ ეს ვიყიდე. კიდე ვიღაც მოვიდა? არ ვიცი. კიდე რეები ვიყიდე ახლა. ხალხო, პირადობა გავაკეთე, ნუ მიხარია. გავაკეთე პირადობა. ეს ორი კონვერტი მომცეს იქ ერთში იდო, მაინც აქ რაღაცები არ გამოჩნდეს წარწერები. მაინც ვინმე ცუდად არ გამოიყენოს. ერთში იდო პირადობა, მეორეში კიდე არაფერი. ხო და ეს მე გავდღლიზე, ამაში იდო პირადობა გავდღლიზე, რომ მენახა როგორი იყო პირადობა და ეს გახსნა დეიდაშვილმა და ნახეთ რა კარგად გახსნა. და მე კონვერტი, რასაც ქვია, დავდღლიზე, დავკუტე. პირადობა მაქვს, საქართველოს მოქალაქე ვარ უკვე. ხალხო, ყველაზე მთავარი. ხო. ყველაზე მთავარი. რაც ძალიან მჭირდებოდა. Yay!
ra magaria. Rogor Miharia, verți armoidgent, 80 la rigirda, uedrog im conda, zueli uedromara, im calma, amixna, uela peria, uixna, meda de idas la rianepsiro, esta uidani sacra, dar tam pirpidanat iloa, uceb gaib, uceba es. Da metki, esta uibit salget uigi debat coda, kio, exnebao. Sadgatsidan ixneba mere uipoviexa, zustad ar vici amis gamoqenebis tsesebi. Sadg ixneba da es tsalke tilo ghirso 5 lario da moklet qovel tsasulaze tveshi 1 tsali ro viqido da qovel game datsolis cin ro imas aukna ra kuya gamoxveto da gamoutsmindo otakhi ikneba sisuptave. Da aseve es plasmasisa da Nahet Brunaus, es argiari romlebici, tablat roice, vadaro Brunaus, ghideți, da. Ai se ha. Nu sa. Amas gahsnio, da, eset Brunaus. Nahet. Tizdeba. Da. Brunaus. Da, tablat chadis. Halfa, e gami quilda. Ucuret. Ucuret tabla chadis, amas ro gaxsnit, ekha ai ese tan brunavs da tan tabla chadis, anu itsureba. Tan brunavs, tan tabla chadis. Da ra gamiqvirda, itsi? Es plasmasi. Es plasmasi marto ese brunavs, tabla ar chadis. Kho da metki egre ar maqobs, tko da im halma es gaxsna chaatsva. Da, tan, da, bla, ce-a zis, tan, bruna, sa nu uiți ureba. E ca gafeli, nu uiți, ese hoa. Opa. Da, ureb, ese hoa. Tan, bruna, tan, da, bla, ce-a zis. Da, e argia. Asta e tot ce ți-i ride, tot ce ți-a înconda, e scrida o zda atilari. Uedro, tavisi, johit, da, poi la prit. Odzdati la rimiuleci amași. Da, tocchi ubralo, ce au lebrivi tocchi uiride, e cu silari rida tocchi. Hok, ide eșem, da, libre, libre și arui, au i n-am copia vașa și ai hania, ca snilia libre, da, libre și setic ai senie la gaci, kebi, tepșebi, ciurcele vida, amas au atcuti halho. Șocolade si sa anahet. Siliconis forma, argirda, zviri, samilar, argirda, da, ai șocoladi, romek nebaholme, amași, ceavas, hau, șignit, rameș, ceau, debda, cavac, etep, șocolade, șesc, inuli, sara, e suproaris, șocolade, pista, tanga, mihaldaro, eseti, apirirda, samilar, argirda, esta, uvirinde. Es macaroni, grzeli, macaroni, vihide. Sadrat samlaram de rida, zan, schuili, chans, albat, albat, fuași, sa, cu esi, tarieliec. Macaroni, rida, se prezel. Kidev. Lobiovi, kidev. Ia pirirda, hutida, oțirirda. Ta orikilovi, rida. Ertikilovi, de max, axhimara. Nu, ești kilos, ești doar să apirem din mare radgani, apiri, da, mi to mori kilovi, ide, tan lobi, o zaun, ui, pașe. Estu, aș li conda de ida snap, idi da, sota ce agui para, ca gui o aș li, da, șereuli suneli, ui, ide, samilari, scalfo, sunele bid. Dam taure bulim condara, arm conda sunele. Ide da pculicita, ki scridua sua pire dimara de idam, hmelicita ca ma cosah și oda arginda o da ucau. Hoda, tanagica unda ga etoski de sunele bi ida agitis twista, mi sa o locuia. Mokcemo da gitove bu agica su, twist bolos midian, piruel decembers midian uțhoit. Eset
Bolo celofan. Moica. Ai actau de dabla. Da, da, tu Urglis. Cupca uite de ești ori să am eu. Cutițaliari pacicaș. Cupca uite de urglis. Vinaida dar adganați urglis rețhoasul era udivar. Cupca uite de. Ide. Asante uite de. Spicica. Ești pacica. Opa. Toaletis cavaldi didi oricali. Toaletis cavaldi. Ciți bura uiride. Greciha. Otchilari da odda otchi tetrisari. Otchi da otchi nagireba kilo. Nu efti kilo ara. Greciha. Avebi. Amgera tota uiride. Hutitali uiride es. Nahet. Eseti qava tu shad sadme sheqvdevat qavis moqvarulebo. Kai gemrieli qava cinazets viqide optaoe aris iseti magazia sadats qoveltvis aris siafe shedarebit. Dan moqlet cinaze viqide gasinjuli mak da aris zan gemrieli qava es viqide 5 tsari. Zustad ar vitsi fasi, magram yakhigis. Dan moqlet shakari a ეს სეტკას სეტკას ვეძახი მე ჭუჭლის სარეცხის სეტკა ეს უკვე ერთი ბაჭკა ორი ცალი და ეს ბაჭკა და 5 კილო შაქარი მიყიდე ეხა ყველას არ გაჩვენებთ 5 კილო შაქარი ვიყიდე 2.70 ღირდა 13 ლარი და 55 თეთრის არის 5 კილო და 18 გრამი. 5 კილო რა თმინდოდა ამდენ? მოკლედ ერთი კალათა, ერთი იაშიკი ფეიხო მაქვს მოტანილი და მოკლედ დეიდამ ხვალ გადმოვალო და მომეხმარება ხვალ უნდა დავახვედრო ესე ვთქვათ შეშა ცეცხლისთვის გარეთ რო დავანთო ცეცხლი დასასტერილებლად და ასევე უნდა დავახვედრო ჭურჭესა 3 ლიტრიანი ბანკები გარეცხილი და კიდე кайრო ის ბანკის კრიშკები სამაკ რა ქვია არის სახში და არ მომიწია ყიდვა ხო და 5 კილო შაქარი ვიყიდე ნუ კამფოტისთვის ფეიხოს კამფოტი არაფერი არ გამიკეთებია წელს ზამთრისთვის და ფეიხოს კამფოტი მაინც მექნება ცოტა რა ვიცი რამდენი გამოვა ზუსტად ვერ ვიცი ყოველთვის ჩეკი მომაქ ხოლმე ხო იცით რომ ყოველთვის ჩეკი მომაქ ციტიბურა 4.24-ის ყავა უი ყავა ლარი და 65 თეთრის არის ხალხო? ყავა მეტი რძით 18 გრამი 5 ცალი ლარი და 65 თეთრის არის ხალხო? ხადაო 5 ცალი ყავა არის ლარი და 65 თეთრის ნუ სადღაც 30 თეთრზე ცოტათი მეტი ღირს. ძალიან იაფია აწი ყოველთვის მეც ვიყიდი ხოლმე. ლარი და 65 თეთრის არის 5 ცალი ერთჯერადი ყავა, რომელიც ნუ სხვა ცალკე სხვა მაღაზიაში რო იყიდო 55 თეთრი ღირს მინიმუმი. ხო.
Polietilenis parki, nu e scuola per i rașițe la gaoții tetri, Tagaldi, Didi, Lari otmoții, Hrubeli cuia amas cubca srove zahime, Lari oții, Hutițali, Sahehi, Sina, Sina cuia, setca srove zahime, Sina, Sahehi, Oricali, Lari daoții, Asanti, Samodzdati tetri, Jami odzda otchi lari da ormuzda totchmeti tetri. Xo, ide, uris pkvili ratkma unda, odzda xut kiloiani, tam thaure bulim konda ekhada, skvata shoris tsan kargia. Purs ro uqidulobdi, dghesi xuti laris puri gvindoda da, moglet, vatskhob sakhshi purs. Da gamovdivar beurat upro iaphat es rogor mikharia ro es uiqide tsanisa beuria khvelia khosia sulesaris cheni naqidobebi martali amjerat produkti Producții naclebi uiqide, magram samagierot, 150 lari magaziashi davtove vals gamovakeli, kai sami tvis tsinandeli 500 kai sami tvis tsinandeli 350 lari gukonda vali da 150 davtove 200 suapirebdi, mara nu ar momrcha puli da 150 davtove 200 lari mekneba kide gadasaxteli Amas garda rats mtavaria es uiqide polis stilo tavisi vedroti aseve polis is uiqide tsotsxi puris pkvili uiqide kide benzini mindoda 20 laris magram ar momrcha puli 10 laris benzini uiqide da zeti 9 litra gasatsqorat moklet sheshaunda movimara got nelnela Unda davadzalo chem zmas miuexmaro mets da shesha movimaragot tore movida zamtari kho miuxedavad imisa ro moklet khu mamikon gamoagzavna 499 lari iqo tu ar vtsdebi nu 500 lari gamoagzavna titknis da Ravi, am pasși ca i ragațe bimak naqidi moklet erti tve veghar gamoagzavnis imitoro 10-ში ro igebs khelpas chotash chven gvigzavnis mere tviton ragaceebs qidulobs da momdevno 10 riqvamde mere ver gvigzav ver gvigzavnis puls kho da khalqo nu shvenieri naqidobebi am pasad aseve chem zmas miwetsi puli pedigriu uqida zaxs ar vitsi zustad ramdeni laris sadgats 20 laris albat pedigriu uqida zaxs aseve shaurmebi uçamet me deidam chemma zmam da deida shvilma ogond ar vitsi eg bekam iqida tu deida shvilma magas ver getqvit zustad sheileba deida shvilma iqida Mă ese. Halho, piradobași. Rascuevar, piradobis potoși. Ui, martla, risit că m-am indodat cu entuis. Ac zogada dizahian ro, moița. Ajac. Ar vitsi rato pharav am ragatseebs piradobaze imtoro maints khelit pharav imtoro piradi nomeri da ragatseebi ro ar gamochndes ai ak ukan ro ragats khazebi ak ak atseria uquret kutkheshi ramdeni mzgavsi qqavt anu ese amboben ro ukan atseriao ramdeni tqupi qqavso tqupshi ugulisxmob ro gqavs ese vtkvat garegnobits da 7 mzgavsi mqolia me Ce de ida șuilis piradobaze nu li ețera, nu arcau soap și îmi scausi.
შვიდი მგავს მე, ან შვიდს გვავარ მე, რა ვიცი. ხო, ძალიან მიხარია. პირადობა მაქვს. ესე გამოვიყურები, რა ვიცი. Ara ușas ra. Șuenieri fotoa. Miqvars chemi tavi. Iseti rogorits var. Sxonaira tar gaigot. Khoda. Ravic șuenieri fotoa, rats mtavaria piradoba maqs, piradoba. Всё хорошо. Давай шудобებით ехла. Кай маграт გადავიღალე. Ეს მიხარია რომ ეს ვიყიდე. საახალწლო პლიტკა შოკოლადებს გავაკეთებ ამით. 15 ცალიანია. ხალხო, კიდე რა მინდა გთხოვოთ? ვინც იცით სიტყვაზე თუ მიყურებთ ისეთი ადამიანი, ვინც ან ბანკში მუშაობთ, ან ბანკში მუშაობდით, ან რაღაცა გამოცდილება გაქვთ და იცით ინფორმაცია ამ ამბავთან დაკავშირებით, დამიწერეთ კომენტარებში. 16 წლის ვარ, არასრულწლოვანი ვარ, თუმცა მაქვს პირადობა. Და შევძლებ თუ არა რომელიმე ბანკში რაიმე კარტის ბარათის გაკეთება, სადაც შეძლებენ დამირიცხონ თანხა. და თუ მეც შემეძლება რომ დაურიცხო თანხა, ეგ ძალიან კაი. ეხა არ დამიწეროთ ესაო, რა ქვია, სკულ კარდი შეგიძლია გააკეთო. სკულ კარდი, სკოლის ბარათი კი ვიცი რომ შემიძლია გავაკეთო, მაგრამ სკოლის ბარათი ჭირდება მშობლის, ესე ვთქვათ, მშობელი უნდა ახლდეს თან მოსწავლეს ფილიალში, ბანკში, ან მინდობილი პირი. ამჯერად დეიდაზე ვარ მინდობილი, ეხლა ხანს გავაკეთეთ მინდობილობა და დღეს ვიკითხეთ ბანკში, ნუ მინდობილობა, დაბადების მოწმობა, რაღაცეები, საბუთები არ გქონდა წაღებული და ამიტომ შემდეგში რომ მოგვიწევს წასვლა, წავიღებთ ყველაფერს მინდობილობის, ესე ვთქვათ, ცნობას, დაბადების მოწმობას და რაღაც რაღაცებს. და მე იმედი მაქვს სკულ კარდი კი არა, ანუ უფრო სხვა ბარათის გაკეთება თუ შეიძლება რამე, ხო უკეთესი, იმიტომ რომ სულ პრობლემატურია ამ ჩემ ძმას ეზარება ბარათის გაკეთება. მე მამა ჩემი ხანვის სახელზე რიცხავს, ხანვის სახელზე, დებიტ ბარათზე ვერ რიცხავს, არ ვიცი რატო. ხო და რა ვიცი, სკულ კარდი იმიტომ არ მინდა რომ სიტყვაზე 500 ლარი რო გადმომირიცხოს, დღეში 100 ლარის მეც ვერ ავიღებ. ეს საქ შეზღუდვა სკულ კარდს და ეხა ყოველდღე აბაშაში ხო არ ვივლი, ქალაქში ხო არ ვივლი, ყოველდღე ასას ლარობით ხო არ გამოვიტან თანხას და ამიტომ უფრო სხვა ბარათი თუ იქნება, მით უკეთეს. ეხა განახებ საწმენდს. უი, საწმენდს გაჩვენებთ ეხა უფრო კარგად. ეხა გამოწევაკეთ. შეხედეთ, დაბლა აქვს რაღაც ამოწვეტილი. ამოწვეტილი და რისთვის აქვს ეს ამოწვეტილი? თურმე აქაც შეგიძლია დაბრუნოთ. ნახეთ, აი ესე წყალს რო ჩავასხა, აქაც ბრუნავს. ანუ ეს ჯოხი ჩადის რეალურად. შეხედეთ, ესე და ესე. ამას რო ჩავკეტავ, ეს არ იბრუნებს. ამას ესე რო ჩავკეტავ, არ იბრუნებს, მარტო ესე იბრუნებს. ზემ და მაღლა და დაბლა არ ჩავა. გავხსნი და იბრუნებს. ესე მშვენიერი შენაძენია. წავედი ხა
დაგემშვიდობებით. გადავიღალე. შუქი არ გვაქვს. ამინდი კარგია, არც ქარია, არც წვიმა, არც გრუხუნია, მზე არის. ისე მცხელოდა მანქანაში. ხო და შუქი რატო არ არის, არ ვიცი. მაგრამ არ არის და რას ვიზავთ. ხო და შუქი რომ მოვა, მერე აგიტვირთავთ ამ ვიდეოს. კაპი კი არ მომყვა ხალხო სახლში. ამ ბოლო დროს ყოველთვის ფიქრობ, რომ ერთი 100 ლარი ან 50 ლარი მაინც უნდა მოიტოვო და გედოს სახლში, რა იცი რა მოხდება, უცებ, რა იცი რა შიდა გჭირდება. თუმცა ნუ მაღაზიებში რო დავდივარ, რაღაცებს რო უყიდულობ, შესაბამისად მეხარჯება და ესე ვთქვათ, ვერ ვახერხებ ხოლმე გადადებას. ხო, კიდე ჩემმა ძმამ ცალკე უყიდია კიდე 5-5 ლარიანები ხო ჭამე ჩაურმა, თუ 6-6 ლარიანები, რა ვიცი. და კიდე უყიდია, არ ვიცი 9 ლარიანია თუ რამდენ ლარიანია, ნუ ზომაში დიდია. უყიდია ცალკე მერე სახში რო გვეჭამა და შუქი რომ მოვა, მერე გავჭრი შუაზე. ეხა ნამდვილად არ მშია, გავაცხელებ და შევჭამოთ მერე, არ ვიცი, მუკბანგს გადავიღებ თუ არა. შეიძლება მუკბანგიც გადავიღო, იმიტომ რომ მუკბანგის არხზე ძალიან კარგი აქტიურობა, 1000-მდე ნახვა მაინც აქვს ვიდეოს და ამ ბოლო დროს ჩემ ლოგების არხზე 300 ნახვას ვერ ავცდი. თუმცა არა უშავს. აქ ნახეთ, სხვადასხვა ფორმები ხატია. მაგრამ რეალურად იქ მარტო 4-კუთხედი ფორმისები ელაგა, ეს სილიკონის ფორმები. მარტო 4-კუთხედი ფორმები იყო და ამიტომ ვიყიდე. ეს გულის რო ყოფილიყო, ძალიან კარგი იქნებოდა, გულისი ძალიან საყვარლობა. წავედი, აბა, დროებით რა ვიყიდე. ეს იყო რუბრიკა რა ვიყიდე ღმერთმა იცის რამდენად. რაც მთავარია, პოლის ტილო და ცოცხი ვიყიდე. ეგ იყო პრობლემა. ამაღა მიმდენი საქმე მაქ, ჭუჭელი, ეს ხალხო მაქ თქვენთვის ნათქვამ. წამლის თავისთვის, წამლის დასაყრელად ვიყავით, მაღლა ასულები მე და ჩემი ძმა და ჩამოგვენგრა ძლივს გაკეთებული, შერემონტებული გიფსო კარდონი. არა უშავს, დროებით აბა.